ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელია ლუკა ლუჩოშვილი როგორც მოგხსენებათ 19 წლის არის აქ დინამოელთა ძალიან კარგი შეტევა შეცდო მა და ჩაკვეტაძე ჯარიმა რა თქმა უნდა ჯარიმა არის ახ ცოტა მეტი სისწრაფეა მაინც ალბათ საჭირო იმისათვის რომ თამაში უფრო გამწვავდეს კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდეს ჩაკვეტაძე მარცხნიდან კიდე უფრო მარცხნივ მიკელთაძე კარგი ჩაწოდება დარტყმა და ერთი თამაშობს მაგრამ ცეთ ფორვარდად თამაში ძალიან კარგად შეუძლია მას ჩაკვეტაძე შეიძლება ჩაწოდება და ანგარიში ხდება 2-0 ნარაცხლის დიდხანს ლოდინს აქ შეცდომები გორელთა ფეხბურთელების და ანგარიში ხდება 3-0 ას და კიდევ ერთი ძალიან კარგი გოლი გაიტანა ჩაკვეტაძისთვის ეს გოლი მე-4 გახლავთ მიმდინარე ეროვნულ ლიგაში ის შეცვლა ზოგადად მოედანზე კუსიანი ემზადება მოედანზე გამოსასვლა თოთარ კუსიანი კიდევ ერთი 1-1-ზე გასვლა და პენალტია ლაშა სილა გამოდგემანდელი შეხვედრის მას ეხმარებიან დავით გაბესონია და დავით ჩიგოგიძე შოთა ქუხილავა გახლავთ მე-4 სათად არის და უკვე დასრულებულია ყველაფერი და შეუძლია ამ გუნდს წარმატებაზე ფიქრი. ჩაკვეტაძია ძალიან კარგი შევიდა საჯარიმოში, ჩაწოდება მაგარი საბოლოოდ, ნინუას გამორბენი, არა ჩაკვეტაძე დაარტყავს ბოლოს, დაარტყა წინვალე გოლი. 4 კადრიდან კიდე უფრო კარგად გამოჩნდება, ხედავთ გამორბენი გადაატარა ცოცხალ კედელს ბურთი და მეკარისაგან შორეულ მარჯვენა ცხრიანში გაუშვა გოლი.